მოგესალმებით, თქვენ უსმენთ ნამდვილ ისტორიებს. მე ვარ ჟურნალისტი თეონა გეგელია. დღეს ვილაპარაკებთ ისლამზე და მთავარ კითხვებზე, რაც ამ რელიგიის შესახებ არსებობს. რა არის ყურანი, რით განსხვავდებიან შიიტები სუნიტებისგან, რა არის შარიათი, როგორ არის მოწყობილი მეჩეთი. მადლობა ყველას, ვინც გვისმენს, აზიარებს და იწონებს ჩვენს ვიდეოებს. მადლობა მათაც, ვინც დღეიდან გადაწყვეტ ჩვენ მხარდაჭერას. გახდება არხის შემომწირველი, რითიც დაგვეხმარება ახალი გამოშვების მომზადებაში. მათთვის მონაცემები ვიდეოს აღწერაშია. არაბულში ისლამი სიტყვა სიტყვით ნიშნავს ღმერთისთვის თავის მიძღვნას, გადაცემას, ხოლო მუსლიმი ესაა ღმერთის ერთგული ადამიანი. ისევე როგორც იუდეველები და ქრისტიანები, მუსლიმებიც მონოთეისტები არიან, ანუ ჯერათ მხოლოდ ერთი, ერთადერთი ღმერთი, რომელმაც შექმნა სამყარო და ყველაფერი, რაც ამ სამყაროს ავსებს. არაბულად ღმერთი ალაჰია, ასე უწოდებენ ღმერთს არაბულენოვანი ქრისტიანებიც. ამასთანავე მუსლიმური ტრადიციის თანახმად ღმერთს 99 სახელი აქვს, მათ შორის ღმერთია წმინდა, დიდებული, მეფე, შემოქმედი, ბრძენი და სხვა. მუსლიმებს სწამთ ანგელოზების და დემონების არსებობის, რომლებიც ღმერთმა ადამიანამდე შექმნა, ჯერად წინასწარმეტყველთა არსებობის და მათ უმრავლესობას აიგივებენ ბიბლიურ პერსონაჟებთან. იბრაჰიმი აბრაამია, მუსა მოსე, ისა იესო ქრისტე. ასევე იუდეველების და ქრისტიანების მსგავსად სწამთ ბოლო ჟამის და მესიის, მაჰდის მოსვლის. ისლამი ყველაზე სწრაფად მზარდი მსოფლიო რელიგია. დღეს მას პლანეტაზე 1 მილიარდ ნახევარზე მეტი მიმდევარი ჰყავს. ამ რელიგიის მიმდევრებისთვის მთავარი წიგნია ყურანი. და ფრაზა, რომ მუსლიმებისთვის ღმერთი იქცა წიგნად, საუკეთესოდ აღწერს იმას, თუ რა სტატუსი აქვს ამ რელიგიაში წმინდა ტექსტებს. არაბულში ალ-ყურანი ნიშნავს ხმით კითხვას და დაკავშირებულია მუჰამედის ხილვებთან. ერთხელ ძილში, პირველი ხილვისას, მას გამოეცხადა მთავარანგელოსი ჯაბრაილი, იგივე გაბრიელი, რომელსაც ხელში ეჭირა ფარჩაში გახვეული წიგნი, ან გრაგნილი, და უბრძანა მუჰამედს წაეკითხა ადამიანებისთვის ალაჰის ჭეშმარიტი სიტყვა. მუსლიმური ტრადიციის თანახმად მუჰამედის ეს ხილვები დაიწყო რამადანისთვის 27 რიცხვში და 22 წელს გრძელდებოდა. სრულად ეს ტექსტები ჩაიწერეს მხოლოდ მისი სიკვდილის შემდეგ. ყურანში ნათქვამია, რომ მუჰამედს ხილვები ჰქონდა არაბულ ენაზე. აქედან მოდის წარმოდგენა, რომ მხოლოდ არაბული ორიგინალია წმინდა ტექსტი, ხოლო ნებისმიერი თარგმანი არის მისი ინტერპრეტაცია. ყურანი შედგება სურებისგან, ანუ თავებისგან, რომლებიც თავის მხრივ იყოფა სალექსოსტრიქონებად, აიათებად. რამდენიმე გამონაკლის თუ არ ჩავთვლით, ყურანში სურების თანმიმდევრობას განსაზღვრავს მათი ზომა. გრძელები დასაწყისშია, მოკლეები ბოლოში. ამასთანავე ითვლება, რომ გრძელი სურები უფრო გვიანი პერიოდისაა, როდესაც მუჰამედი მექადან გადასახლებული იყო და ცხოვრობდა მედინაში. მუჰამედი ისლამის ისტორიაში მთავარი ფიგურაა. ალაჰის უკანასკნელი მოციქულია, წინასწარმეტყველი, მეორენაირად წინასწარმეტყველთა ბეჭედი. მისი ბიოგრაფიის რეკონსტრუქციის მთავარი წყაროა მუსლიმური გადმოცემა სუნა. არაბულში ეს ნიშნავს მაგალითს. ესაა მოთხრობების, ეგრეთ წოდებული ჰადისების, კრებული მოციქულის ქმედებების და გამონათქვამების შესახებ. არსებობს ჰადისების რამდენიმე ავტორიტეტული კრებული მერვე მეთერთმეტე საუკუნეების. ისინი შეადგინეს ადამიანებმა, რომლებიც ყურადღებით სწავლობდნენ ჰადისების ყველაზე პირი გადმოცემის ისტორიას. და ამ გადამცემთა ჯაჭვი მუჰამედის ამა თუ იმ თანამოაზრის და შემდგომებისაც უნდა ყოფილიყო უწყვეტი, მათი ბიოგრაფიები კი უზადო. მუჰამედის შესახებ ვიცით ის, რომ დაიბადა 570 წელს არაბეთის ნახევარკუნძულის დასავლეთით მდებარე ქალაქ მექაში, სადაც იყო მთავარი არაბული სიწმინდე ქააბა. ის არაბულში ნიშნავს კუბურ სახლს. მუსლიმები მას ალაჰის სახლსაც უწოდებენ. გარდა ამ მთავარი ადგილობრივი სიწმინდისა, შავი ქვისა, რომელიც ინკუსტრირებულია ქააბას კუთხეში და შესაძლოა მეტეორიტული წარმომავლობისა, ქააბა იყო ტომთა შორისი საკულტო ცენტრით. მუჰამედი ძალიან ადრე დაობლდა და ზრდიდა ბიძა აბუ თალიბი. მისი პირველი ცოლი გახდა ქვრივი ჰადიჯა. სწორედ მან და მუჰამედის ბიძაშვილმა ალიმ აღიარეს პირველად მუჰამედი მოციქულად და მიიღეს ისლამი. დაახლოებით 610 წელს მუჰამედი იწყებს ქადაგებას, მოუწოდებს არაბებს უარყონ ცხრუ ღმერთები და აღიარონ ერთადერთი ღმერთი. ის ახსენებდა მათ, რომ ღმერთი თავის მოციქულებს, აბრაამს, მოსეს და იესოს
სხვა ხალხებსაც უგზავნიდა და ყველას ვინც მათ უარყოფდა, სასტიკად სჯიდა. მაგრამ ეს ქადაგებები პოპულარული არ იყო და 12 წლის შემდეგ მუჰამედმა თავის მცირერიცხოვან მომხრეებთან ერთად მექა დატოვა და დასახლდა ქალაქ იასრიბში, სადაც მას უკვე ჰყავდა უფრო მეტი მიმდევარი. ამ გადასახლებამ, არაბულად ჰიჯრამ, სათავე დაუდო მუსლიმურ კალენდარს და იასრიბს თავდაპირველად შეარქვეს მოციქულის ქალაქი მადინათ ან-ნაბი, შემდეგ კი უწოდეს უბრალოდ მედინა. რამდენიმე წლის შემდეგ მუჰამედი ბრუნდება მექაში მრავალათასიან არმიასთან ერთად დიდი რელიგიური და პოლიტიკური თემის წინამძღოლად. კერპებისგან განწმენდილი წარმართული ქააბა იქცა ისლამის მთავარ სიწმინდედ და დღემდე ასეთად რჩება. 622 წელს მუჰამედი, რომელსაც უკვე თითქმის მთელი არაბეთის ნახევარკუნძული ამორჩილებოდა, გარდაიცვალა და ვეღარ განახორციელა გეგმები, რომელიც ჰქონდა ამ ახალი რელიგიის გავრცელებასთან დაკავშირებით. და ეს საქმე მისმა მიმდევრებმა განაგრძეს. ისლამი არ არის ერთგვაროვანი და მასში რამდენიმე მიმდინარეობა. ისლამის ყველაზე ცნობილი და მრავალრიცხოვანი მიმდინარეობებია სუნიტების, რაც ნიშნავს სუნის მხარდამჭერებს, თუმცა თავის სუნას შიიტებს აწყობს, და შიიტების, არაბული შიადან, რაც ნიშნავს მიმდევრებს. მუჰამედის სიკვდილის შემდეგ მემკვიდრის თემაზე იწყება დავა და ეს განხეთქილება ხდება მუსლიმების სუნიტებად და შიიტებად ჩამოყალიბების მიზეზი. მომავალი შიიტები თვლიდნენ, რომ მუჰამედის მემკვიდრე, რასაც შიიზმში ჰქვია იმამი, უნდა გამხდარიყო მისი ბიძაშვილი და სიძე ალი, და ძალაუფლება მისგან შემდე მკაცრად უნდა გადასულიყო დანარჩენ მემკვიდრეებს. მუსლიმების უმრავლესობამ კი, ანუ მომავალმა სუნიტებმა, გადაწყვიტეს ლიდერის, ანუ ხალიფას დამოუკიდებლად არჩევა. პირველი სამი არჩეული ხალიფას სიკვდილის შემდეგ მათაც ალი აირჩიეს და ამ მომენტში გაჩნდა უთანხმოების გადალახვის შანსი. მაგრამ 661 წელს ალი მოკლეს და თემი საბოლოოდ გაიღო. ალი ერთადერთი მუსლიმია მუჰამედის შემდეგ, რომელსაც სუნიტებიც აღიარებენ და შიიტებიც. სუნიტები მას მიიჩნევენ მეოთხე ხალიფად, უკანასკნელ დიდ მოწამედ, შიიტები პირველ იმამად და წმინდანად. მომავალი სუნიტების მეხუთე ხალიფა გახდა მუავია იბნ აბუ სუფიანი სირიიდან. შიიტების მეორე იმამი კი გახდა ალის შვილი და მუჰამედის შვილიშვილი ჰუსეინი. შიიტების უმრავლესობა მთლიანობაში აღიარებს 12 იმამს. რაღაც დროის შემდეგ, მას მერე რაც 862 წელს გაუგება ვითარებაში გაუჩინარდა ბოლო იმამი მუჰამედ იბნ ალ-ჰუსეინი, ფორმდება სწავლება, რომლის თანახმად გაუჩინარებული იმამი იყო მაჰდი, ანუ მესია, და ისევ დაბრუნდება. შიიტების თანამედროვე ლიდერები ამ სწავლების წარმომადგენლები არიან. შიიტები მსოფლიოში მცხოვრები მთელი მუსლიმების დაახლოებით 10%-ია და უმრავლესობაში არიან ირანში, ერახში, აზერბაიჯანსა და ბაჰრეინში. შიიტების ოპონენტები, სუნიტები, შეადგენენ მთელი მუსლიმების თითქმის 90%. უკანასკნელი სუნიტი ხალიფა იყო მეფე ჰუსეინ იბნ ალი ალ-ჰაშიმი, რომელმაც ტიტული 1923 წელს მიიღო, მაგრამ ის 1924 წელს დაამხეს. სხვადასხვა სკოლები არსებობს შიიზმის და სუნიზმის შიგნით. გარდა ამისა, ისლამში არის განსაკუთრებული მისტიკური მიმართულება სუფიზმი. სუფისტები, რომლებიც ცდილობენ ღმერთთან დაახლოებას სხვადასხვა სულიერი პრაქტიკით, შეიძლება იყვნენ როგორც სუნიტები, ასევე შიიტები. სიტყვა სუფიზმი სავარაუდოდ მოდის არაბული სიტყვიდან სუფი, რაც ნიშნავს ბეწვს. მისგან გაკეთებული ტანსაცმელი ეცვათ მუსლიმ ასკეტ მისტიკოსებს, სუფიებს. სუფიზმში ძალიან მნიშვნელოვანია მენტორის, მასწავლებლის როლი, რომელსაც შეიხს უწოდებენ და რომლის დარიგებებსაც მისდევენ მისი მოწაფეები, მიურიდები. სუფისტური ორდენები, ტარიკატები ჩამოყალიბდა მე-11 და მე-12 საუკუნეებში და თითოეულ მათგანს ჰქონდა განსაკუთრებული პრაქტიკები და განმასხვავებელი ნიშნები. დაახლოებით ამავე დროს გაფორმდა განსაკუთრებული სუფისტური ფილოსოფია, რომელიც აისახა ომარ ჰაიამის, უმარ იბნ ალ-ფარიდას და სხვების პოეზიას. მე-13 საუკუნის გამოჩენილი სუფისტი მოაზროვნე იბნ არაბი წერდა, რომ ყველა რელიგიას აქვს ერთადერთ ღმერთის ელემენტი, მაგრამ მხოლოდ სუფია სცემს თაყვანს ღმერთს მთელი სისრულით. მუსლიმებს აქვთ თავისი ვალდებულებები და არსებობს ისლამის ხუთი ფუძემდებლური პრაქტიკა, იგივე სვეტი, რომელიც მოდის მოციქული მუჰამედიდან და ცნობილია სუნადად. სვეტებს მათ უწოდებენ იმიტომ, რომ მათზე დგას ისლამის ფუნდამენტი. პირველი სვეტია შაჰადა, არაბულად დამოწმება. არ არსებობს სხვა ღმერთი ჭეშმარიტი ღმრთის გარდა და მუჰამედი მისი წინასწარმეტყველია.
შიიტები ამას უმატებენ ფრაზას და ალი ღმერთის მეგობარ. აი ამ სიტყვების წარმოთქმა ორი მუსლიმი კაცის თანდასწრებით არის ისლამის მიღების პირობა. მეორე სვეტი ესაა ხუთგზის ლოცვა, რომელიც უნდა წარმოთქვა სახით მიბრუნებულმა მექასკენ. ლოცვა შეიძლება როგორც ინდივიდუალურად, ასევე სხვებთან ერთად. პარასკევობით შუადღის შემდეგ ლოცვას აღავლენენ მეჩეთში. მესამე სვეტი ესაა მოწყალება, რაც ნიშნავს იმას, რომ ზრდასრულმა მუსლიმმა, რომელსაც აქვს ამის მინიმალური რესურსი, უნდა გაიღოს ის უპოვრებისა და გაჭირვებულებისთვის. მეოთხე სვეტია რამადანის თვის მარხვა, როდესაც იგრძალება საკვების და წყლის მიღება დღის საათებში, დღის სინათლის დროს. მეხუთე სვეტია მეკის მოლოცვა, იგივე ჰაჯი, ქააბაში, რაც ცხოვრებაში ერთხელ მაინც უნდა გააკეთოს მუსლიმმა, თუ კი მას ჯანმრთელობა და მატერიალური შესაძლებლობები ხელს უწყობს. კიდევ ერთ მუსლიმურ ვალდებულებად ითვლება ჯიჰადი, რაც არაბულ ენაზე ნიშნავს ძალისხმევას. ამასთანავე ეს სიტყვა არ გულისხმობს აუცილებლად წმინდა ომს ისლამის გავრცელებისთვის, მაგრამ გულისხმობს ნებისმიერ ბრძოლას რწმენისთვის, მაგალითად ბრძოლას საკუთარ ცოდვებთან. მუსლიმების სამართალს ქვია შარიათი. ის ეფუძნება ყურანს და სუნას და მოიცავს მუსლიმების ცხოვრების ყველა სფეროს: საოჯახო და სისხლის სამართალს, დოგმატიკას, რელიგიურ კულტს, ეთიკას. ისლამში არ არის გამიჯნული ცხოვრების საერო და რელიგიური სფეროები. ამიტომ მუსლიმური ქვეყნების უმრავლესობის სამართლებრივი სისტემა ეფუძნება შარიათს. გარდა შარიათისა, ზოგიერთ მუსლიმურ თემში არსებობს ადგილობრივი ისლამამდელი წესჩვეულებები, ადათი. ამასთანავე ზოგიერთი ადათი, როგორებიცაა მაგალითად სისხლის აღების, ქალის წინადაცვეთის და საცოლის მოტაცება, ეწინააღმდეგება შარიათის ნორმებს. მუსლიმი სამართალმცოდნეები ებრძოდნენ ადათს, მაგრამ ხშირად ეს ბრძოლა წარუმატებელი იყო, ხოლო ადათის და შარიათის ნორმები ერთმანეთზე გავლენას ახდენდა. ადათის ფორმების ნაწილი წარსულს ჩაბარდა, მაგრამ სხვები ძველებურად მნიშვნელოვან როლს ასრულებს სხვადასხვა მუსლიმურ რეგიონში, კერძოდ კავკასიაში. ეხლა როგორაა მოწყობილი მეჩეთი? არქიტექტურული თვალსაზრისით მეჩეთების შენობები მრავალფეროვანია, მაგრამ არსებობს აუცილებელი ელემენტები. როგორც წესი, თითოეულ მეჩეთს აქვს ერთი ან რამდენიმე მინარეთი, ანუ კოშკი, საიდანაც დღეში ხუთჯერ გაისმის ლოცვისკენ მოწოდება. მუსლიმების მიერ ქრისტიანული ქვეყნების დაპყრობისას ქრისტიანულ ტაძრებს მიუშენებდნენ ხოლმე მინარეთებს და გარდაქმნიდნენ მათ მეჩეთებად. ცნობილი მაგალითია სტამბოლში წმინდა სოფიას ტაძარი, რომელიც აიას სოფიას მეჩეთად გადაკეთდა. მეჩეთის შიგნით სალოცავ დარბაზში აუცილებლად არსებობს სპეციალური ნიშა კედელში, მიჰრაბი, რომელიც უჩვენებს მლოცველებს, თუ საით არის მექა. მორწმუნეები მეჩეთში უნდა შევიდნენ განბანილები და ფეხსაცმლის გარეშე. ქალები და კაცები ცალ-ცალკე ლოცულობენ. ღვთისმსახურის ფუნქციას ასრულებს მულა, რაც არაბულად ნიშნავს ბატონს. ფართოდ გავრცელებულია მოსაზრება, თითქოს ისლამში აკრძალულია ადამიანების და ცხოველების გამოსახვა, მაგრამ თავად ყურანში ასეთი აკრძალვა არ არის. ზოგიერთ ისლამურ რეგიონში, ირანში, შუა აზიაში, ადამიანებს და ცხოველებს ტრადიციულად გამოსახავდნენ წიგნის მინიატურებში, ცნობილი პოეტური ნაწარმოებების ან ისტორიული ნაშრომების ილუსტრირებისას. ცხადი მაგალითია სპარსული მინიატურა, რომელიც გამოსახავს არამხოლოდ უბრალო მოკვდავებს, არამედ თავად წინასწარმეტყველ მუჰამედსაც. ასეთი მინიატურები იმდენად პირობითი იყო, რომ არ ეწინააღმდეგებოდა რეალისტურ გამოსახულებებთან დაკავშირებულ აკრძალვას, ხოლო არაბულ ქვეყნებში, სადაც გამოსახულება ბევრად მკაცრად იკრძალებოდა, ყვაოდა კალიგრაფია. კალიგრაფიული გამოსახულებებით მორთულია მეჩეთების კედლები და წიგნების გვერდები. მიუხედავად ამისა, ჩვენამდე მოაღწია რამდენიმე ილუსტრირებულმა არაბულმა ხელნაწერმა ცოცხალი არსებების გამოსახულებით. ფოტოგრაფიას მუსლიმი თეოლოგების უმრავლესობა არ გრძალავს, თუ ის აუცილებელია, მაგალითად პასპორტისთვის. სამოყვარულო ფოტოებზე ერთი პოზიცია არ არსებობს, მაგრამ ლიბერალური სასულიერო ავტორიტეტებიც კი ემხრობიან ოჯახის წევრების ფოტოების ალბომებში შენახვას და არასაჯაროდ გამოჩენას. ისლამში არსებობს კიდევ ერთი ცნება ჰალალი, რაც ნიშნავს ყველაფერი იმას, რაც ნებადართულია მუსლიმისთვის. მისი ანტონიმია ჰარამი, ანუ აკრძალული. თუმცა ყოველდღიურობაში ჰალალში, როგორც წესი, გულისხმობენ ნებადართულ საკვებს. აკრძალულია მაგალითად ღორის ხორცი, ასევე ნებადართული ცხოველების ხორცი, საქონლის ცხვრის და სხვა, თუ კი ისინი წესის დარღვევით მოკლეს, მაგალითად დაახრჩეს, თემით მოკლეს ან მოკლეს ღმერთის სახელის ხსენების გარეშე, ან მოკნეს საკუთარი სიკვდილი.
ჰალალურ საკვებთან დაკავშირებული წესები შეიძლება განსხვავდებოდეს სხვადასხვა სამართლებრივი სკოლის მუსლიმურ თემებში. ჰიმშილით სიკვდილის საფრთხის შემთხვევაში აკრძალული პროდუქტების მიღება შეიძლება, თუმცა მინიმალური ოდენობით, რაც საკმარისია სიცოცხლის შესანარჩუნებლად. განსხვავებული წესები არსებობს ქალის ჩაცმასთან დაკავშირებითაც და ის იოლად შესამჩნევია იმის მიხედვით, თუ რამდენად დახურულია ტანსაცმელი. სხვადასხვა რეგიონში სხვადასხვა გვარადაა. მაგალითად, ფარანჯა, ბურკა და ნიქაბი სრულად ფარავს ქალის ფიგურას და სახეს ცნობის მოყვარე თვალისგან. მაშინ როცა ჰიჯაბში სახე დამალული არ არის და ჩანს. ამა თუ იმ ტანსაცმლის ტარებას უფრო ადგილობრივი ტრადიცია განაპირობებს, ვიდრე ყურანის მითითებები, რომლებიც ამ ნაწილში საკმაოდ ზოგადია. საცურაო კოსტუმი ბურკინი ახალი დროის გამოგონებაა, ყველა სახსოვსელოდ საფრანგეთში დიდი ვნებათაღელვა. მის ირგვლივ ის გამოიგონა ლიბანური წარმოშობის ავსტრალიელმა დიზაინერმა აჰედა ზანეტიმ. მან 2004 წელს დაიწყო საკუთარი ბრენდის ქვეშ მუსლიმი ქალებისთვის სპორტული ტანსაცმლის გამოშვება. ზანეტი ამბობს, რომ ბურკინი პოპულარულია არამხოლოდ მუსლიმ ქალებში, არამედ იუდაიზმის მიმდევრებშიც და ზოგიერთი ქრისტიანული კონფესიის წარმომადგენელ ქალებშიც კი. ეხლა რა დღესასწაულები აქვთ მუსლიმებს? მათ აქვთ მთვარის კალენდარი, ამიტომ საყოველთაოდ მიღებულ გრიგორიანულ კალენდართან მიმართებით მათი დღესასწაულები ყოველწლიურად იცვლება, ანუ ცოცავია. ერთ-ერთი მთავარი დღესასწაულია მსხვერპლს შეწირვა, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ თურქული დასახელებით ყურბან ბაირამი. ამ დღეს მუსლიმები ცხოველს წირავენ მოციქული იბრაჰიმის, იმავე აბრაამის ხსოვნას და იმას, რომ იგი მზად იყო საკუთარი შვილი შეეწირა ღმერთისთვის. ასევე თურქული წარმომავლობის სახელწოდებით ურაზა ბაირამით სრულდება მარხვა რამადანის თვეში. მუსლიმებს ჯერათ, რომ რამადანისთვის 27 რიცხვში ღმერთი წყვეტს თითოეული ადამიანის ბედს. მიჩნეულია, რომ სწორედ ამ თვეში ჰქონდა მუჰამედს პირველი ხილვა. შიიტები გარდა საერთო ისლამური დღესასწაულებისა ზეიმობენ ასევე იმამი ალის დაბადების დღეს და ზოგიერთ სხვა თარიღსაც აღნიშნავენ. რაც შეეხება მუსლიმების დამოკიდებულებას სხვა აღმსარებლობების მიმართ, ამ რელიგიის ტრადიციით ყველა ადამიანი იყოფა მართლმორწმუნეებად, ანუ მუსლიმებად, საღვთო წერილის მქონე ხალხად, რომლების მოქცევა ისლამისკენ არ შეიძლება, და პოლითეისტებად, ვისაც მრავალ ღმერთიანობის წამს, რომელთა გამუსლიმება აუცილებელია. თავდაპირველად საღვთო წერილის მქონე ხალხს მიაკუთვნებდნენ იუდეველებს და ქრისტიანებს, რადგან მათაც ჰქონდათ გამოცხადება, თუმცა დროთა განმავლობაში ის დაამახინჯეს. მოგვიანებით ისლამური დამპყრობლური კამპანიების დროს ზიმის სტატუსი, რაც არაბულად არის მფარველობის მქონე ხალხი, მიიღეს ასევე მენდეველებმა, ზოროასტრისტებმა, ინდუისტებმა, ბუდისტებმა, სიქებმა და სხვებმა. მუსლიმური მთავრობა არ უკრძალავდა ზიმებს და ზიმებს უწოდებდნენ ზოგადად ყველა არამუსლიმს თავისი რელიგიის მსახურებას იმ პირობით, თუ გადაიხდიდნენ განსაკუთრებულ გადასახადს და ლოიალურები იქნებოდნენ მუსლიმების მიმართ. დროსთან ერთად ზიმის ვალდებულებების სია იზრდებოდა, მათ სწოვდნენ განმასხვავებელი ტანსაცმლის ტარებას, ეკრძალებოდა დღორების მოშენება, ხმაურიანი რელიგიური მსვლელობების გამართვა და სხვა. ცალკეული აკრძალვა შეიძლება დროებით იყოფილიყო, ზოგიერთი შეიძლება შემოეღოთ ან გაეუქმებინათ სხვადასხვა ტერიტორიაზე. დღევანდელ დღეს უმეტეს მუსლიმურ სახელმწიფოებში სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლები კანონის წინაშე თანასწორები არიან. თქვენ რა იცით ისლამის და მუსლიმების შესახებ? გაგვიზიარეთ კომენტარებში. მანამდე გამოიწერეთ ჩვენი არქი YouTube-ზე და დაელოდეთ ახალ გამოშვებებს.